მეგობრებო, ეხლა დატოტე რამოდენიმე რა. ჩამოვედი რა ბორჯომში რა. აი ეხლა ვარ ბორჯომის პარკში და ივლისის თვეა. ერთი კაცია აი აქ. მე ესეთი ბორჯომის პარკი არ მახსოვს რა. რავი, აი შეხედეთ რა. რა ხდება? ხალხი გაქრა. რამე ხდება და მე არ ვიცი. ან ბორჯომზე რამე იციან. ბორჯომის პარკზე ვაფშე აი ზოგადად ვაფშე რა ნახა თქვა მე საერთოდ იმ იდეაში. მე აქ დამსვენებელი და რა ვიცი. ტურისტი არ მინახია რა. ნუ შეიძლება შემოდის ახლა ხალხი შიგა და შიგ როცა ამ დროს აი ახლა ძველი ვიდეოები არ მაქვს, თორე განახებდით აი რამდენი ხალხი იყო და რა ხდებოდა. აი ეს ხდება დღეს სამწუხაროდ ბორჯომის პარკში. ვიძახი სეზონი გაიხსნა და ჩამოდიდნენ რა. ჯერჯერობით არავინ არაა სამწუხაროდ და ძალიან ცუდია, ხალხს ვალები აქვს გაღებული, სასტუმროები აქვს გაკეთებული, ზოგმა მანქანა იყიდა, რომ მოკლედ ძალიან ბევრი რესურსი აქვს ჩადებული იმისთვის, რომ ტურისტულ სეზონს შეხვედროდნენ და რა ხდება? კაცი არ ჩამოდის რა. გამოსავალი თუ ვინმე მიცით დაწერეთ.